საღამომშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებელო სპორტული თავისუფალი სივრცე ახალ სეზონს იწყებს. მე ამ გადაცემის წამყვანი გიორგი ოგანესიანი ვარ. ცხადია, საზაფხულო პაუზის შემდეგ ბევრი დააგროვდა სასაუბრო სპორტულ სამყაროში, განსაკუთრებით ეს გორს ეხება რა თქმა უნდა. დღეს ჩვენ ფორმალური სპორტის სახეობები რა თქმა უნდა რაზეც საკმაოდ ბევრია სასაუბრო, საკმაოდ საინტერესო თემებია განსახილველი, აი ეს სახეობები ავარჩიეთ და პირველი მოგეხსენებათ წინა წლის, წინა სპორტული წლის ტრიუმფატორი გორის ჯიქი იყო ასეთი გუნდი, რომელმაც გვერელი გულშემატკივარი გაახარა ქალაქის ისტორიაში პირველად, სწორედ აი გორის ჯიქი მოვიწვიეთ ჩვენ გადაცემაში პირველ სტუმრად, ხოლო მეორე ნაწილში ჩვენ ძიუდოზე ვისაუბრებთ, რაც შეეხება ჩვენ სტუმრებს, გაგაცნობთ ჩვენ სტუმრებს. ჯიქის მენეჯერი ზაა ლაბაზაძე, ყველასთვის კარგად ნაცნობი. ზალ, კიდევ ერთხელ გილოცავთ გამარჯობას იმ დიდ სიხარულს, რომელიც მთლიანად გორს და შიდაქართს მოუტანეთ და ჩვენი მეორე სტუმარი გორდას მორაგბე, ადგილობრივი თორნიკე ფერსაშვილია. მადლობა მოგზანებისთვის. და ზალ, პირველი კითხვა რა თქმა უნდა ასეთი იქნება, ყველას აინტერესებს და ძალიან საინტერესოა ალბათ, თუ როგორია ჩემპიონის ამპულარში ასპარეზობა, მოედანზე გამოსვლა, აი პასუხისგებლობით ასპარეზობა, რაც გუნდურ თამაშს ეხება, რა აქვს, რომ გულშემატკივარი გიდგას უკან, დიდი სიხარული უკვე მიუძღვენით, მაგრამ დამეთანხმებით ერთი ორად გაიზარდა თქვენი პასუხისგებლობა ალბათ. რა თქმა უნდა, მივესალმებ მაყურებელს პირველ ყოვლისა და ქვენს გილოცავ, მაყურებელსაც ულოცავ ამ გამარჯვებას, იმიტომ რომ ეს გამარჯობა მარტო ჩვენი არ ყოფილა და ეს ყველამ, ეს მთელი სეზონი პრაქტიკულად ყველამ ერთად გავიარეთ. მარტო ჩვენი დამსახურება არ ყოფილა ეს გამარჯობა. რაც შეეხება ამჟამინდელ მდგომარეობას და ასე ვთქვათ პოსტ სადღესასწაულო განწყობებს და ასე შემდეგ, გუნდი უკვე ჩადგა იმ სავარჯიშო და სათამაშო რეჟიმში, მიუბრუნდა ჩვეულ საქმეს, ვარჯიშები დაიწყო დაახლოებით ივლისის დასაწყისიდან, ესეთი აქტიური ვარჯიშები, ერთ საცვლელი შეკრება გაიარა გუნდმა ასპინძაში და ნუ ჩემპიონატი დავიწყეთ. ყველას კარგად მოგვეხსენება, ახლა ვინც ადევნებს თვალყურს პირველი თამაში სამწუხაროდ დავთმეთ რუსთავში. მიზეზები, ნუ შეიძლება მაგაზე საუბარი, მაგრამ შორს წაგუყვას ეს მიზეზები, მაგრამ ის უნდა აღინიშნოს, რომ საკმაოდ ძლიერი გუნდი ყავს არტაგონში რუსთავს. ამოვიდნენ პირველი ლიგიდან ისე, რომ ყველა თამაში მოიგეს და მეორე თამაში არანაკლებ ძლიერ გუნდს მოუგეს, კიდე ესეც ყველას მოეხსენება. თუმცაღა ორი თამაში ამ წრეში მოვიგეთ, ანუ ორი მოვიგეთ, ერთი წავაგეთ. და ის მინდა აღნიშნო აქვე, რომ პირველ თამაშზე უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ როგორც ჩემპიონებს შეეფერებათ, ისე ვიდა მაყურებელიც ამ თამაშზე. პირველი კითხვა ზუსტად ძალ ამას განაპირობებდა. სპორტში ჩახედული ყველა ადამიანი დამეთანხმება, რომ დამატებითი მოტივაციით გამოდის ყველა ის გუნდი, მით უმეტეს, როდესაც პირველი ლიგიდან ამოსული გუნდია ალიგაში და ასპარეზობს ჩემპიონთან, დამატებითი მოტივაცია და ამავდროულად პირველ ადგილოსთან ის დიდი პასუხისგებლობა. და ზუსტად მაგითო გკითხეთ, ანუ ფსიქოლოგიური მომენტი უკვე გადალახულია, შემდეგ ორი თამაში გამარჯვებით დაამთავრეთ და ალბათ ასეთი ტემპითაც ააპირებთ გაგრძელებას. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. სწორედ არ შეიძლება. გეგმები ჩვენი არ შეცვლა, ბუნებრივია. გუნდი ძალიან სერიოზულად ემზადება, ძალიან სერიოზულად ვარჯიშობს. ანუ რაღაც სიახლეები რაც გვაქვს და ცვლილებები რაც გვაქვს, ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ. თუმცაღა იმ კითხვაზე პასუხი რომ გაქცეთ პირდაპირ, რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი ამ სეზონშიც არის ბუნებრივია ჩემპიონობა. ძალიან კარგი. გორდასაც მინდა მსგავსი კითხვა დაუსვა, ვინაიდან
ერთ ბაზაზე ვარჩევთ, შვილობილი გუნდი, ასე შეიძლება ითქვას, გორდა და კარგი მიზნებისთვის შექმნილი გუნდია და ამ მიზნებზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ. თორნიკეს როგორც ახალგაზრდა პერსპექტიულ მორაგბეს მინდა ვკითხო, მათთვის რამდენად დამატებითი მოტივაცია ის, რომ თქვათ გორის ჯიქის მორაგბეებთან ერთად ვარჩევთ, მათთან ერთად თქვათ თამაში შეიძლება მალე მოგიწიოთ და ის სახელი რომ ჩემპიონი გუნდის კედლებში თამაშობთ და იმავე სტადიონზე ვარჩევთ, ალბათ ესეც თქვენთვის დამატებითი მოტივაცია უნდა იყოს. ეს მართლაც რომ ძალიან დიდი მოტივაცია ჩვენთვის გორელებისთვის და ძალიან დიდი გამოცდილება ვიღებთ მათთან ერთად ვარჯიშისთვის. ხშირად გვიწევს ხოლმე ერთად ყოფნა ვარჯიშებზეც. ხან ჩვენ ჩავდივართ, ხან ისინი ჩამოდიან და საბოლოო ჯამში ისე ხდება, რომ ძალიან კარგი შედეგი მოაქვს ამ ყველაფერს. დიახ. ზალ, რაც შეეხება საკადრო ცვლილებებს, როგორც სამწვრთნელო ისევე მოთამაშეების მხრივ, ამ ასპექტში რა ხდება კლუბში, საინტერესოა ახალ სეზონზე და იმათ რამდენად გაძლიერდით ან რამდენად ამა თუ იმ რგოლში რამდენად შემსუბუქდა ძალა, თქვა ჯიკის, რომელიც წინა საჩემპიონო სეზონში ჰქონდათ. ისეთ რა არის, ვერ ვიტყოდი რომ ანუ რაღაცეთ განსაკუთრებული ცვლილებები იყო, რამოდენიმე მოთამაშემ დატოვა კლუბი, რამოდენიმე მოთამაშე შემოგვემატა და საბოლოო ჯამში ის ბალანსი პრინციპში შენარჩუნდა, რაც წინა სეზონზე გქონდა. შეიძლება თქვათ, რომ ახალგაზრდები სიმრავლე უფრო იქნება ამ სეზონზე და შეიძლება შერკინება უფრო ძლიერადაც კი გამოჩნდეს საბოლოო ჯამში, ვიდრე წინა სეზონში იყო ამ ახალგაზრდების ხარჯზე. Ну, შევხედოთ მოვლენები ვაჩვენებს ამას ყველაფერს რა. Да, ამავდროულად რაც ყველაზე მთავარია, მიზანი დაარჩა უცვლელი ყველა თამაშზე მოსაგებად გასვლა, ხო? ბუნებრივია, ბუნებრივია ყველა თამაშზე, ყოველ შემთხვევაში, ეხა ბურთი ოვალურია, ხარში როგორც მოგეხსენება, ხო და ხან იქეთ გადახტება, ხან აქეთ გადახტება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საშინაო თამაშები რო ყველა უნდა მოვიგოთ და გულშემატკივარმა ამაში ხელი უნდა შეგვიწყოს, ეგ ძალსახად პროგრამა მინიმუმია ჩვენ. გასაგებია, ამ მხრივ გორდაში რა ხდება საინტერესოა, რამდენად გაძლიერდა წინა სეზონთან შედარებით კლუბი. გორდა არის გორის გუნდი, გორელებით არის დაკომპლექტებული მოგეხსენებათ. გაძლიერდა გუნდი საგრძნობლად, მთელი ზაფხული ვარჯიშები ჰქონდა და რა ვიცი, პირველი თამაში ვიმარჯვეთ, გორში ჰქონდა ეს თამაში და საგრძნობლად კარგ ფორმაში არიან ბიჭები. მიუხედავად იმისა, რომ მომდევნო თამაში მეორე ჰქონდა კახეთში, დავთმეთ ის თამაში, მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ შემდეგ თამაში როგორც ხდება კვირას 6 საათზე გვაქვს და მთელი ძალით შევესწრებით, რომ მოვიპოვოთ მომდევნო გამარჯვება. ნაკვენ მაყურებელს რა თქმა უნდა მიმართავთ, რომ აუცილებლად გორდას თამაშებზე, ისე როგორც ჯიქის თამაშებზე, მაქსიმალურად დაესწრონ მობილიზება გულშემატკივრებს, რადგან ერთხელ უკვე გაახარეს ჯიქებმა გორელი გულშემატკივარი და დარწმუნებული ვარ, გორდას მაგზაზე გაივლის აუცილებლად. ზალ, გადავერთოთ სამ თამაშზე, სამიდან ერთი მარცხი, ორი გამარჯვება. საინტერესოა, როგორ შეაფასებდა მთლიანად თვითონ კლუბის ადმინისტრაცია აი ამ შედეგს, რამდენად დამოკმაყოფილებელია ეს და რამდენად არის იმის საშუალება, იმის პოტენციალი, რომ სარაგო კლუბი ჯიქი ცხადია, ხა რთულია საუბარი აქედან, მაგრამ რამდენად აქვს იმის პოტენციალი, რესურსი და სურვილი, რაც ყველაზე მთავარია, რომ არამხოლოდ მიზანი იყოს, არამედ რეალურად მოვიდეს ეს მიზანი, რეალობაში მოვიდეს და კიდევ ერთხელ ჩემპიონი გახდეს ეს კლუბი. კი ბატონო, ჩვენ ახლა ტრავმების თემას ვერ აულეთ ყველს და შემდეგ გაცემის ბოლოს ვისაუბროთ მაგაზე, როგორც ვიცი, მაგრამ იქ მე დავკონკრეტებდი რაღაცებს, მაგრამ ზოგადად რო ვთქვათ, მაინც მიუხედავად იმისა, რომ ადრე დაიწყო კლუბმა მომზადება, ფიზიკური მომზადება, ასე ვთქვათ, ჩვენს ახალ პარტნიორთან და ძალიან კარგ პირობებში სავარჯიშო დარბაზში თბილისში, მიუხედავად ამისა, მაინც იჩინა ამ ტრავმებმა თავი და პრაქტიკულად აი ძალიან ისეთი წამყვანძლიერი მოთამაშეები, პირველი თამაშები გამოთიშული იყვნენ საერთოდ.
ზალ ვინაიდან შევეხეთ ტრამვებს, მაშინ ვთქვათ, რამდენად არის იმის საშუალება, რომ ეს მორაგბეები რაც შეიძლება მალე დაუბრუნდნენ კლუბს. ეს მორაგბეები შემდეგ ტურებში უკვე დაუბრუნდებიან კლუბს, მაგრამ დანაკლისი ჰქონდა კაპიტნის მაგალითად ამ სამ თამაშზე დანაკლისი ჰქონდა კიდე რამოდენიმე ესეთი წამყვანი მოთამაშის, რომელიც ამინს ქმნიან ახლა თლიანად გუნდის თამაშის დროს. მაგრამ რეაბილიტაციას გადიან, ერთი ორი მოთამაშე უკვე დაუბრუნდა ჩვეულ რეჟიმს და დანარჩენებიც უკვე მსხოვში ჩადგებიან შემდეგ კვირების განმავლობაში. და რაც შეეხება თვითონ ამ განვლილ სამ ტურს, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ რუსთავის გუნდი არის აბსოლუტური სიურპრიზი ამ ჩემპიონატის და კიდე არ მოაკლებს ამ სეზონზე სიურპრიზებს მაყურებელს, დარწმუნებული ვარ. თუმცაღა ჩვენი შემდგომი თამაშები ისე სტაბილურად ჩავატარეთ, მიუხედავად იმისა, რომ ეს მოთამაშეების ნაკლებობა იგრძნობოდა, მაგრამ სტაბილურად ჩაატარა, გუნდმა გამარჯვებები მოიპოვა და ისეთ ასე ვთქვათ ნორმალურ პოზიციაზე გააგრძელებს მუშაობას რა. ძალიან კარგი. დაუბრუნდეთ გორდას და გადაცემის დასაწყისში ვთქვით ჩვენ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ გორდას არაგობა პოლიტიკა ადგილობრივების და კომპლექტებას გულისხმობდა, გორელების და კომპლექტებას მაქსიმალურად დიდი სათამაშო დროის მიცემას მათთვის. ზალ შენგან დავიწყოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს აი ახალგაზრდა პერსპექტიული მორაგბეებისთვის, რომ უკვე სათამაშო დრო ქონდეთ მაქსიმალურად ბევრი ამბიჯებს. ისტრაშია საქმე, გორდა გამოდის რეგიონულ ლიგაში. ანუ მეორე ლიგა წოდებულია რეგიონული ლიგა. თუმცაღა ამ ლიგაში იმდენად ასე ვთქვათ სერიოზული თამაშები იმართება და ისეთ გამოცდილებას იღებენ ეს ბიჭები რა, რომ აი მართლა ძალიან დიდი სიამოვნებაა ამ თამაშების ყურება და რა თქმა უნდა იქ ეს ტექნიკური წუნებიც არის, რა თქმა უნდა ფიზიკურად ზოგი უფრო ძლიერია, ზოგი ნაკლებად ძლიერია. ჩვენი ბიჭები უფრო მეტად ძლიერები არიან, მაგას აღვნიშნავდი, მიუხედავად მათი ასაკისა, ძალიან მომზადებულები და მოტივირებულები არიან. აი თორნიკი არის ერთ-ერთი მათგანი, ვინც თავიდანვე იყო გუნდში და იმიტომაც ვიაქტიურეთ, რომ დღეს არ ყოფილიყო და თვითონ რაღაც შიგნიდან გამოსულიყო ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ უშუალო კონტაქტი ქონდეთ თვითონ მოთამაშეებს, მაყურებელთან და იმ ადამიანებთან, ვისაც აინტერესებს რა და უშუალოდ გაიცნონ ეს ხალხი რა და ჩვენს ასე ვთქვათ მიდგომებს რაც შეეხება, ეხა შარშან იყო პირველი სეზონი გორდასთვის, ბიჭები იყვნენ, რომლებსაც საერთოდ მანამდე რაგბი არ ქონდათ ნათამაშები და მიუხედავად ამ ფსიქოლოგიური წნეხისა, რაღაც თავიდან დაალაგების პროცესისა და ასე შემდეგ, რვა გუნდში მეექვსე პოზიცია დაიკავეს, რაც ახალბედა გუნდისთვის ცუდი შედეგი ნამდვილად არ არის. და რაც შეეხება წლევანდელ სეზონს, წელს როგორც თორნიკემ აღნიშნა, რაღაც მოთამაშეებშიც არის გადახალისება. გადახალისება არის ასევე სამსნელო შტაბში. ჩვენ ასე ვთქვათ ესეთი ამოცანაც თავიდან ოქონდა ეს ამოცანა, მაგრამ აი წელს უკვე დავიწყებ მაგის განხორციელებას, რომ რამოდენიმე მწვრთნელი ჩიქები სამსნელო შტაბიდან ჩამოვიდეს, ვთქვათ, რაღაც ინტენსიობით და მიიღოს მონაწილეობა ამ სამსნელო პროცესში, რაც რა თქმა უნდა ხარეს გაზდის საბოლოო ჯამში გუნდის თამაშისა, მაგრამ გუნდი არის შეკრული, ძალიან კარგი ბიჭები არიან, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ სურველია კიდე, რომ სურველი გაჩნდა, რომ ითამაშოს ამ კლუბში და რაც თავარია, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ აი წინა
სეზონის დასაწყისი რო ავიღოთ გორდას პირველი თამაში და რო ავიღოთ ეს სეზონი გორდას პირველი თამაში პროგრესი ძალიან მარტივად დავინახავთ იმასაც ეჯეს ერთი პროგრესი ქონდა გუთს და მეორე ერთი ხალხის რაოდენობამ აი რა ვიცი რა გეომეტრიულ პროგრესით იმატა რა მაგრამ საინტერესოა თორნიკე რას ფიქრობს ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორცა კლუბს არც თუ ისე ბევრ კლუბს არა მარტო რაგბში სხვადასხვა გუნდურ სახეობებში არ აქვს ეს პოლიტიკა, რომ ამის სამეს ადგილობრივები უნდა იყოს ეს კლუბი და კომპლექტებული ადგილობრივებს უნდა მიეცეთ სათამაშო დრო. რამდენად მნიშვნელოვანი და კარგი საშუალებაა ეს თქვენთვის გაიზარდოთ და პროფესიონალებად ჩამოყალიბდეთ. ერთ-ერთი უმთავრესი არის ეგ, რომ ადგილობრივები არიან მხოლოდ და მხოლოდ ეს დიდი პერსპექტივა არის პატარებისაც რომ კი მოტივაცია ეხლა იწებენ რაგბის თამაშს და ეცოდნებათ რომ გორის გუნდში გორელებს და კომპლექტებულ შეეძლებათ თამაში რაც შეეხება მაყურებელს როგორც მე-16 მოთამაშეები ასე იხსენებენ მას ძალიან კარგი არის საგზნობლად იმატა გულშემატკივარმა ჩვენ სტადიონზე თამაშებია და ძალიან დიდ თანადგომას უგზნობთ მათგან გასაგებია თორნიკე რა მიზნები და ამოცანები აქვს საინტერესო გორდას წელს აქვს თუ არა პრეტენზია იმისა რომ თქვა სამეულში გავიდეს კი პრეტენზია გვაქვს არა მარტო სამეულზე არამედ პირველ ადგილზე გასვლის ბიჭები ბრძოლობენ ყველაფერს აკეთებენ იმისთვის რომ მეორე ლიგა გადავლახოთ და ავიდეთ პირველ ლიგაში ძალიან კარგი წარმატებებს გისურვებთ რაც შეეხება ჯიქს არამხოლოდ მოედანზე ამახსოვრებს იგი გულშემატკივარსაოს, არამედ ცდილობს როგორც ვიცი სოციალური და სოციალური პროექტებით, აქტივობებით დაუმეგობრდეს იგი გულშემატკივარს, რაც შეიძლება ახლოს მივიდეს იგი გულშემატკივართან. აი ზალ ამ სოციალურ პროექტებზე ვისაუბროთ, იმ აქტივობებზე, სპორტულ და არასპორტულ აქტივობებზე, რომლებიც მიმართულია როგორც უკვე აღნიშნე ჯიქისა და მაყურებლის დამეგობრებისკენ. კი ბატონო, აი შარშარ მაგალითად ჩვენ მოახერხეთ ის რომ სკოლებთან მქონდა უკვე კომუნიკაცია რამოდენიმე ნაკრების თამაშს უყურეთ ჯიქის მორაგბეებთან ერთად თემთელი რამოდენიმე კლასი იყო იქ თუ არ ვცდები მე რაგბის თემაზე რასად როდისიც ჩატარდა ერთხელ და რაღაც ერთ-ერთ სკოლას ჯიქის ჩარჩოს ჩასმული მაისური გადაეცა. ნუ ეს მხოლოდ მაყურებლის მოზიდვაზე და ამ სპორტის პოპულარიზაციაზე არ არის მიმართული რა. ეს მიმართული არის ჩვენს ასე ვთქვათ ჩვენს ამ სტრატეგიაზე. რაც იგივე სლოგანებში გამოიხატება, რომ ვიმეგობროთ, ჩვენ არ ვცდილობთ რომ შევქმნათ რაღაც ფან კლუბები და რაღაცები, ჩვენ გვინდა რომ ყავდეს რაც შეიძლება მეტი მეგობარი. და მეორე სტრატეგია არის ის, რომ ჯიქი ჩემი გუნდია. ესეთი სლოგანი გვაქვს მეორე. და ესეც ძალიან აქტიურია ძალიან სოციალურ ქსელში ეს ეს ძალიან ის არის მიიღო ასე ვთქვათ ყველა მიიღო რომ და რაღაცნაირად გაითავისა რომ და ეს იამუნა რომ ჯიქი მისი გუნდია რა და ჯიქი მართლა ყველას გუნდია და განსაკუთრებით გორელების გუნდია ჯიქი და აი ცოტა რომ მიუბრუნდე იმ თემატიკას გორდას თემაც თანხვედრაში მოდის ამ ჩვენ სოციალურ სტრატეგიასთან. სხვათა შორის, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენი ესეთი ყველაზე მაღალი სტრატეგიული ამოცანა შეიძლება იყოს ის მარტივად რომ გავშალოთ ეს თემა, იყოს ის რომ ის ბავშვი რომელიც ეზიარება რაქს გინდა ქალაქ გორში, გინდა გორის რაიონში, რომელიმე სოფელში არის მაგის პოტენციალი, რომ ეს ბავშვი გაიზარდოს, ამ ბავშვს რაღაც სტიმული მიეცეს, ხო ცხოვრებაში რაღაც ინტერესი გაუჩნდეს. ჯანსაღი ცხოვრებითი ცხოვრება სასწაულს. რა თქმა უნდა, ეგ ერთ-ერთი უნიშნავანესი ამ ქუთხეში და მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ როდესაც გორს ყავს წარმატებული გუნდი, ამ შემთხვევაში ჯიქის სახით, ხო? და
გორდასახით რა. ის ბავშვები და ის ახალგაზრდები, ვინც თამაშობენ გორში, ისინი თუ ესე გაგრძელდება ეს სიტუაცია, ისინი ისევ ითამაშებენ, დარჩებიან ისინი გორში და არ დაიწყებენ ძებნას, არ წავიდნენ და როგორ წავიდნენ. აი ეს არის ზუსტად ეს მთელი ამ სამუშაოს, ასე ვთქვათ, მიზანი, რომ რაღაცნაირად ეს კერა გავაღვიოთ აქ და მერე შევინარჩუნოთ ეს ყველაფერი. ყველაფერი. ძალიან კარგ ფაქტს გავუსვი ხაზი, რადგან რაიონებში მით უმეტეს ეს პრობლემა დგას სხვადასხვა სპორტის სახეობაში, რომ უკვე გაგრძელება, თქვა, პროფესიონალ დონეზე აღარ აქვთ შესაძლებლობა იასპარეზონ გორში. ამ ხრივ განებივრებულები არიან და ვთვლი, რომ აი დამატებითი მოტივაციაც იქნება და სტიმული, რომ აქ დარჩნენ იასპარეზონ და რაც ყველაზე მთავარია, სახელოვან ჩემპიონ გუნდთან ერთად იასპარეზონ. საინტერესოა ორიოდე სიტყვით ვისაუბროთ, როგორც გორდამ, ასევე ჯიქმა შექმნილ სათამაშო და სავარჯო პირობებზე, რადგან არც თუ ისე დიდი ხნის წინ გორს საერთოდ სავარჯო პირობები არ ჰქონდა, ყველას კარგად მოეხსენება დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ ჩვენ ჰქონდა გადაცემა გაკეთებული მაშინ გორის ნომებზე, რომლებიც ტინის ხიდში ძალიან ცუდ გაუსაზლის პირობებში ვარჩობდნენ. დღეს აი ეს რადიკალურად შეცვლილია და აი ამ პირობებზე მინდა გავუსვათ ხაზი, დავიწყოთ თორნიკესგან, რადგან თორნიკეს უკეთეცოდინება ეს ყველაფერი და რამდენად დიდი შესაძლებლობაა ეს და რესურსია იმისა, რომ აქვე ივარჯიშოს სპორტსმენმა და აქვე ითამაშოს. კი, ნამდვილად. ყველანაირი პირობა აქვს სპორტსმენს შექმნილი იმისთვის, რომ გახდეს წარმატებული, მიაღწიოს დიდ შედეგს და რა ვიცი, რა იმართლა, ძალიან კარგი ბაზა არის აშენებული ჭალაში, ჭალის დასხლებაში. დიახ, სალ ჯიქს რა პოზიცია აქვს დარწმუნებული ვარ ხა? არა, გორდას იმიდანაც ვიტყვი, გორდას თემასაც შევეხები, ხა თორნიკეს პირადად აქაც უწევს ვარჯიში და სხვაგანაც უწევს თამაში რა და კარგად ხედავთ ყველა ახლა ჩვენს დაუყვებით ხოლმე ამ თამაშებზე რა და ვის რა პირობები აქვს და როგორი პირობებია და და ახლა წინა თამაშებს მაგალითად რადიკალურად ეს არის რა განსხვავებულია ეს ყველაფერი რა და ამას ხაზი უნდა გაესვეს ძალიან კარგია რომ ეს თემა წამოიწია და ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს ვინც ეს მოახერხა გორში მაგრამ კიდევ და კიდევ ამას უნდა მოვლა, ამას უნდა შენარჩუნება და მე ეხა ძალიან ჯერჯერობით ძალიან კარგად მიდის ეს პროცესი, მაგრამ წინა თამაშზე მაგალითად შევამჩნია, რომ რაღაც ერთი სკამი გატეხილი იყო იქ, რა და მაყურებელი, ანუ ჩვენი მეგობრები და გულშემატკივრები ძალიან ესე ასე ვთქვათ კარგი გულშემატკივარი ყავს, მინდა ვთქვა რა, ხა არც ერთ სხვა სპორტზე არა მაქვს საუბარი და არავის არ ვეხები, მაგრამ საკმაოდ ისეთი გათვითცნობიერებული და შეგნებული გულშემატკივარი ყავს რა. მე გულისხმობ იმას, რომ აი თვითონ სტადიონზე მოქცევას მოწინააღმდეგე გუნდის მიმართ ასე ვთქვა დამოკიდებულებას, იქ შეზახილები იქნება თუ ის იქნება თუ ეს იქნება, ძალიან ნორმის ფარგლებში მიდის ეს ყველაფერი და აქედან გამომდინარე არამარტო ჩვენ, არამარტო გორდამ, არამარტო ჯიქმა და არამარტო იმ ბავშვებმა კიდე ვინც წეგანო აღნიშნე საშინაო პირობებში უხდებოდა თელი ამ ბევრი წელის განმავლობაში და გიორგი ხმიადაშვილი და იასონ ასტამაძე რო არ ყოფილიყვნენ ამ ქალაქში, მე მგონი რაგბი არის ეს ბაზა შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ ყოფილიყო რა და მათ დამსახურება არ უნდა იმას ვქნათ, არ უნდა დავივიწყოთ. და ეს ყველაფერი ყველა მერთად უნდა შევინარჩუნოთ მაგასაც რა. იმიტომ რომ თუ იქ ახლა მოსული ადამიანი არ გაუფრთხილდა თა არ მოიქცა ისე როგორც საკუთარ არენას, კი, საშინაო არენას თუ არ ქვია, თუ არ გაითავისა რომ ეს არის თავისი საშინაო არენა, ის ადგილი სადაც მიდის და თავის სახლში გულშემატკივრობს თავის სტუმარს, თავის გუნდს, სტუმარს, კი, თავის გუნდს და იღებს სტუმარს, კი, სტუმარს ფაქტურად თავის სახლი გამოიწვია, კი, რა თქმა უნდა. ხო და ყველა მართათ უნდა ვიზრუნოთ ამაზე რა და ყველა მართათ უნდა ვიმუშაოთ ამაზე და
მეც დარწმუნებული ვარ, ანუ ის კულტურა, გულშემატკივრის კულტურა ამაღლდება, გაიზრდება და უფრო მეტი გულშემატკივარი მოვა, როგორც გორდას, ისევე ჯიგის თამაშებზე. ჩვენი პირველი ნაწილი დასასრულისკენ მიდის და ალბათ მაყურებელს შენიშნავდა ჩემს სტანზე ჯიგის ფორმას, რაც იუწყებს იმას, რომ ტელეკომპანია დია გორი ჯიგის მედია პარტნიორი გახდა ახალი სეზონიდან. მეგობრობდით რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა უკვე ოფიციალური ურთიერთობით ვიმეგობრებთ და დარწმუნებული ვარ ერთად იმ წარმატებებს, რომელიც გორის ჯიქი გორელებს და არა მარტო გორელებს განებივრებს და გაახარებს. ჩვენ აი ამას გავაშუქებთ ყველაფერს, დროს დაუთმობთ და როგორც ჯიქს აქ დევიზას ვიმეგობრებთ და მიახცეთ წარმატებებს. ძალიან აი ამ ფაქტზე ორი ოდეს იტყვით, რამდენად მნიშვნელოვანია კლუბისთვის, როდესაც ადგილობრივი მედია საშუალებასთან საერთო ენას გამონახავს და პარტნიორები ხდებიან. არა მარტო პარტნიორები, მე ვთვლი რომ მეგობრებიც. კი ბატონო, პირველ ყოვლისა მოგილოცავ ჯიქის ახალ კვარტს. დიდი მადლობა, პატივია ჩემთვის და დიდი мотиваცია და პასუხისმგებლობა. თან სხვათაშორის გადაცემის დასაწყისში აღვნიშნე პირველად მაცვია სარავგო მაისური, ასე რომ კარგად დამემედება. და როგორც თორნიკე აღნიშნა, წეღა ძალიან რთული შემოსახეობა. კი ბატონო. ასე რომ სამარა ჯამონ მე მგონი კონტაქტში შეხვიდე ვისთანაც მოგიდე. ხო. რა შეეხება ჩვენს მეგობრობას, რომელიც ეხლა უკვე პარტნიორობაში გადაიზარდა, მე ვიტყოდი პირადად, ეს ჩემი სუბიექტური მოსაზრებაა, რომ ძალიან დიდი დამსახურებაა ამაში თვითონ ტელეკომპანია დიას და ამ გადაცემის სხვათაშორის რა. იმიტომ რომ წინა სეზონის განმავლობაში რო არა ამ ტელეკომპანიის ჩართულობა თელ ჩვენს ამ ამბებში, მე რა ვიცი, ეჭვიმეპარება, რომ ესეთ შედეგისთვის მიგვეღწია საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ მართლა ძალიან გულიანად მოგვიდექით, მართლა ყველაფერი ობიექტურად ჩუქდებოდა და ამა საბოლოო ჯამში ისევ და ისევ გამოიწვია იმ ხალხის მოსვლა სტადიონზე და გვერდში დადგომა, რამაც რამოდენიმე ბოლოს უკვე ვახსოვს ყველას ძალიან კარგად სეზონის წურულს. იქ გადამწყვეტი თამაში იყო ლელოსთან, სადაც ნუ აი რა ვიცი რა, ერთი ლელო მე მგონი მაყურებელმა გაიტანა იქ რა. მცირე ფინალზე იყო რაღაც საოცარი გულშემატკივრობა და ნუ ფინალზე მე მგონი საერთოდ ნახევარი გორი იყო ჩამოსული თბილისში. კი, კი, მიხეილ მესკს. და რა ვიცი რა და როდესაც ესეთი ტელეკომპანია ხდება მედია პარტნიორი კლუბის, ეს ჩვენთვისაც უკვე სხვა პასუხისმგებლობებია, ტელეკომპანიისთვისაც ცოტა სხვანაირი პასუხისმგებლობებია და უკვე თანამშრომლობის ფორმატში რო გადადის ეს ყველაფერი, გაცილებით უფრო საინტერესო და ინტერაქტიული შეიძლება გახდეს კიდევ და კიდევ სამომავლოდ რა. და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ. კარგია რომ მეგობრობთ უკვე და კიდე იმედი მაქვს რომ დიდხანს ვიმეგობრებთ და რა ვიცი, ძალიან მიხარია რომ დია ჩვენთან ერთად არის. კი და ჩვენ ველოდებით როგორც უკვე რიგითი გულშემატკივრები ჯიქის ასევე გორდას ბევრ წარმატებას, როგორც ადგილობრივ სამომავლო საერთაშორისო დონეზე ნაკრებში ასპარეზობას ჩვენი ბიჭების, გორელების, ჯიქის მორაგბეების და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მეგობრობისთვის, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ყოველთვის მზადხარ ჩვენთან მოგზანეთ და ისაუბროთ სხვადასხვა თემაზე, ყველა კითხვას გასცეთ ამომწურავი პასუხი და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ წარმატებებს გისურვებთ. და ზალ ვიდრე დავამთავრებდი ჩვენს გადაცემას, საინტერესოა მომავალ თამაში როდის უწევს ჯიქს და რომ ეს საათზე, რადგან დავაანონსოთ მოყურებლისთვის საინტერესო იქნება. ძალიან კარგია რომ ამ კვირაში მოხდა ეს გადაცემა და მოგვიწიეთ, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. რა შეეხება ჩვენს თამაშებს 23-ში შაბათს 4 საათზე ჯიქი ეთამაშება არმიას ჭალის სტადიონზე, როგორც ყოველთვის დასწრება უფასოა და ველოდებით მაყურებელს გაოსოთ ტრიბუნები. რა შეეხება გორდას, გორდას თამაში იქნება კვირას 6 საათზე და ასევე დასწრება უფასოა და იმედოვნებ რომ იქნება მაყურებელი. მეც მოუწოდებ კიდევ ერთხელ მაყურებელს მაქსიმალური აქტიურობისკენ.
ქვენ კი ძვირფასო ტელემაყურებელი ვარ გადართოთ, რადგან როგორც დაგკვირდით, მეორე ნაწილში უკვე ძიუდოზე ვისაუბრებთ საინტერესო სტუმრებით. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, თქვენ სპორტულ თავისუფალ სივრცეს უყურებთ. როგორც დავაანონსე, ჩვენი მეორე თემა ძალზე საინტერესო ძიუდო იქნება. ორიოდე დღის წინ ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი დასრულდა, სადაც ლუკამ ჩვენ სტუმარმა ვიცე ჩემპიონობა მოიპოვა. გაგასმოთ ჩვენ სტუმრებს ლუკა მაისურაძე და მისი მწვრთნელი ნიკოლოზ ბიბილაშვილი არიან. ჩვენი სტუმრები, მადლობა მოგზანებისთვის, მადლობა წარმატებული ასპარეზობისთვის, როგორც გუნდური, ისევე პიროვნული ჩათვლის. მაინტერესებს თავიდან დავიწყოთ, ბატონ ნიკო, თქვენ მინდა გკითხოთ, არა მარტო ლუკა ასპარეზობდა გოლის დარბაზიდან, რამდენად კმაყოფილი ხართ თქვენი სპორტსმენების გამოსვლით და რამდენად ელოდით მეტს მათგან? რაც შეეხება ამ ევროპის ჩემპიონატს, რომელიც ჩატარდა სლოვენიაში, საკმაოდ საპასუხისგებლო იყო, რა თქმა უნდა. და ჩვენი სკოლის წარმომადგენლები, ლუკა მაისურაძე და რობინზონ ბეგლარიშვილმა მიიღეს მონაწილეობა. რა თქმა უნდა, შედეგით მაყოფილი ვარ, იმიტომ რომ მაინც ვერცხლის მედალი, ეს არ არის პატარა შედეგი. მაგრამ რაც შეეხება ლუკას რობინზონის შედეგს, ძალიან შეშფოთებული კი არა, რა ვიცი, განსუფრებული დარჩი, იმიტომ რომ ისეთ სპორტსმენთან წააგო, რომელთანაც შეიძლება და მოგება და ასე შემდეგ ეტაპზე გასვლა და ჩემპიონობაც კი, იმიტომ იმ დონეზე იყო მომზადებული და ისე კარგად გრძნობდა თავს. იძახდა კიდევაც წასვლის, რომ ესე კარგად არც წონა დამეკვლია და ძალიან კარგად თავარო და აუცილებლად შედეგზე იყო ორიენტირებული. მაგრამ ჩემი აზრით, ალბათ ეს სპორტში არსებობს, ძიუდოში და დანარჩენ სპორტშიც, ალბათ რომ ზედმეტი რწმენაც ცოტა მეტია ხოლმე და მეტი მოზდით გადაიწვება ფსიქოლოგიურად სპორტსმენი და აი ეს მეტი მონდომები და მეტი თავისი რწმენით უკვე ვეღარ ალაგებს ჭიდაობას და აი შედეგიც ეს იყო ამის. რაც შეეხება ლუკას, ძალიან კარგად გაიარა ყველა შეხვედრა და ფინალში მე რო ჩამოვიდა თუ არა მაშინ მეუთხე რომ ეს იბძოლა, მაგრამ აი ეს მე მაინც ვერ დავინახე, ვერ დავკმაყოფილდი, იმით რომ აი ბოლომდე მე რო ვიცი ამის შესაძლებლობები, ის მაინც ვერ გამოავლინა. ლუკას აქვს ეს ხასიათი, მაგრამ ჯერ არის იმასაკში რომ გამოასწორებს ამას, კმაყოფილდება შედეგს, ტურნირს მოუვიდა საყვით გამახსენა ფედერბურგში ვიდა. აი რუსი, რომელიც დაამარცხა მეორე შეხვედრა, ის იყო ერთ-ერთი კი არა პირველი კანთესილი რეიტინგებში პირველ ნომრად და ძალიან საკმაოდ ყველაფრით აჯობა. და შემდგომ მე პირველ მესამე მეოთხე ფინალში გადასული კარგად იასპარეზა და გერმანელს მოუგო, როგორც მოგეხსენებათ, გადასასვლელი და ფინალში გერმანელი შეხვდა, საკმაოდ ძლიერი სპორტსმენი იყო, ვერ გაუცნობ ხას რო გადაუცნობ ხას რო ის იყო სუსტი სპორტსმენი, მანაც კარგი პატრუპა გაიარა ბადე ესე რო ვთქვათ. ხო და ორი საუკეთესო შეხვდნენ და რა ვიცი, ლუკა ალბათ გამოასწორებს, იმედია რევანში საუბრებს სოფლიო წინ არის ჯერ და ნახოთ ალბათ ან იქ ან სადმე ტურნირზე, იმიტომ მოზარდია ჯერ ახალგაზრდებში კიდე წინა აქვს ერთი წელი და იმედებს არ გაგვიცურებს, მგონი. ჩვენც მაგის იმედი გვაქვს. საინტერესო ლუკა როგორ შეაფასებს ახლა უშუალოდ თავის გამოსვლას, რამდენად კმაყოფილია? აი შედეგით გარკვეულ ასეთზე კმაყოფილი ვარ, კარგი იქნება ფინალიც რომ მომეგო და რა ვიცი, ყველაფერი ჩავდე რა ფინალშიც მინდა და გამარჯვა, მაგრამ რა ვიცი, ცოტა რაღაცა დავაკელი რა, ცოტა არ გამიმართლა, ცოტა დავაკელი და თუმცა როგორც შენმა წვრთნელმა აღნიშნა, დრო გაქვს ჯერ კიდევ ახალგაზრდებში და ალბათ რევანშისთვისაც გექნება, რევანშის შესაძლებლობას გექნება და გარწმუნებული ვარ, ალბათ ეს ახალგაზრდები ახლა ვინც მიიღო ამ ევროპაზე, ზოგი კი წონა შეიძლება, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეს რო იცვლის ონას ისეს ის და მაინც კონკურენტებად რჩებია და ამიტომ მაგიტომ აქვს იმედი რომ უნდა გამოასწოროს ეს ყველაფერი. ამავდროულად ალბათ მსოფლიო ძიუდოს ისტორიასაც რომ გადავხედოთ, ხო ახალგაზრდა პერსპექტივა
ევროპული ახალგაზრდები დიდებში გადადიან და ძირითადად უკვე იციან ერთმანეთის შესაძლებლობა, მაგალითად ბექას, მაგალითზე ვაჟას მაგალითზე უკვე ძირითადად იციან, ხო, თავიანთი თანატოლების შესაძლებლობა და ლუკას ამის გამოსილება აქედანვე ექნება ერთი სიტყვით და ალბათ სწორედ იმ დარბაზში იზრდება საწესო სპორტსმენები ჩამოთვალე და და სწორედ ის ფელები ზდიან, რომლებსაც ბექა და ვაი რაგზაც ბექამ და ვაჟამ გაიარა და სხვებმა კიდევ. საინტერესო გუნდურ ჩათვლაზე ლუკა ორიოდესი თქვი თქვათ, ნაკრების მწვრთნელები რამდენად კონკურენტები იყვნენ ვერცხლი მეორე ადგილი და მარცხი ფინალში. როგორც მოიხსენოთ, საქართველოს ვერცხლი გუნდურ ჩათვლაზე კონკურენტი არასდროს არ არის და ეს გუნდაწყვეტა იყო დიდი რომ დაუმარცხდნენ აზერბაიჯანთან, პირველად მოხდა ესეთი რამე რომ აზერბაიჯანთან დამარცხდა საქართველოს გუნდურში. გული დაგვწყდა ძალიან, უფრო გული დაგვწყდა გუნდურში ვიდრე ირაკში. კი, ბატონ ნიკო, დამეთანხმებ ალბათ დიდებშიც რომ ავიღოთ ევროპის ჩემპიონატებზე 9 გზის ჩემპიონობა გვაქვს უკვე და ალბათ დამატებით мотиваციაცაა, ხო, ახალგაზრდებისთვის რომ მათმაც ეს გზა გაიარონ და თქვა გუნდურში პირველი ადგილი აიღონ ხოლმე ხშირად. რა თქმა უნდა, ეს არის იგივე ბავშვები იგივე ვინც არიან ახლა დიდებში ვინც წარმოადგენს ვაჟაბეკა ისინი თავის წინა მორბედებს უყურებდნენ და კიდან გამომდინარე მივიდნენ იქამდე და არ დაუთმეს მე ეს დანარჩენი ეს ჩემპიონობა ეს 9 გზის ევროპის ჩემპიონები ვართ მოიხსენება და ისინიც ასე გააგრძელებენ ახლა რო ვთქვათ რომ ახლა აზერბაიჯანის სუსტი გუნდია ჩვენ რა თქმა უნდა საქართველოს რო შევადაროთ გინდა დიდები გინდა ახალგაზრდები ას შედარებაც არ არის, მაგრამ ისე ასაც არ გამოურიცხავ და ვხედავთ უკვე რომ ისეა განვითარებული რომ არა მარტო აზერბაიჯანი, არამედ სხვა ქვეყნები ისეთები რომლებიც არ ჩანდნენ, დღეს უკვე კარგად გამოდიან როგორც პირადულში, ისევე გუნდურში. და მე მინდა კიდევ იმას გავუსვახაზი რომ ძალიან მსაჯების არა სწორ მოქმედებებს რომლებიც ესე ჩანს. ყველა დროს ხშირად ხდება. ძალიან ჩანს. აი ყველა არა პროფესიონალიც კი შეატყობს არაძიუდოს მწოდნე, რომ ძალიან ემხრობიან როგორც აზერებს, ისევე რუსებს, ევროპელებს. და მე ვფიქრობ ალბათ ეს ჩემი აზრია, სუბიექტური რომ ვფიქრობ, რომ ეს ქართველების ნაღდე გარეს მგონი ეს ყველაფერი მიმართული, თუმცა ეს გოგოების შემოგეს ახლა და ამათეს ალბათ დაჯდა რამდენიმე ჭკვიანი ადამიანი. და შეიმუშავეს როგორ ვაჯობოთ ქართველებს. და ესეც მოხდა, რომ მართლაც აღარ მსოფლიო ჩემპიონატზე დიდებში ნახეთ შედეგიც. რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ მომავალი წინარი ბიჭებმა მეტი უფრო მეტი უნდა იშრომოდა გონდურშიც და პირადურშიც უნდა დაუტკიცოთ ყველას, იმიტომ რომ ჩვენ უძლიერესები ვართ ეს მსოფლიო ამისის და არ უნდა უღალატოთ ერთმანეთს, არ უნდა წვრთნელის გარეშე ნაკრებში იქნება თუ დარბაზში იქნება, ყველაფერი აი ეკიდან მოდი ზუსტად რომ ყველაფერი საქმის ყურში უნდა იყოს, მწვრთნელი უნდა იცოდეს შენ რას აკეთებს, მწვრთნელს ადმიდიხარ, სად ისვენებ, როგორ ისვენებ. აი ეკიდან არის ეს ყველაფერი შედეგი. თქვენ აღნიშნეთ არც თუ ისე ასე ვთქვა, წარმატებული ქვეყანა მაგალითად როგორც არის აზერბაიჯანი, თუმცა ბოლო წლები ის მაგალითზე რომ ამავიღოთ ის ინვესტიციების რესურსი, რასაც ეს ქვეყანა ძიუდოს განვითარებისთვის დებს, ალბათ შედეგსაც ნელ-ნელა გამოიღებს, აგერ უკვე გამოიღო კიდე ახალგაზრდებში და თქვენი აზრით აი პარალელი რომ გავავლოთ, თუნდაც აი იმ ტალანტის, იმ ნიჭის ხარჯზე, რომელიც უკვე დიდებში თუნდა 9 გზის ჩემპიონობა მოიპოვეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ბატონ ნიკო, საინტერესოა ასევე ვიცით ჩვენ პოლიტიკა ძიუდოსი, ძიუდოს ფედერაციის დიდების მიმართ, ვიცით ახალგაზრდების მიმართ, რამდენად არის საჭირო, რამდენად არის იმის შესაძლებლობა, რომ გაიზარდოს, თუნდაც ის დაფინანსება, თუნდაც ის საერთაშორისო კემპებზე წასვლა, თუნდაც ჭაბუკების იმ ახალგაზრდა ძიუდოისტების, რომლებმაც უკვე შემდგომში ეროვნული ნაკრები უნდა დააკომპლექტოს. რა თქმა უნდა, გიორგი, ახლა მე მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა მოუხადო პირველ რიგში ძიუდოს ეროვნულ ფედერაციას, მის თავკაც დავით ქეხიშვილს და მის მწვრთნელებს, რომლებიც მოღვაწეობენ როგორც ჭაბუკებში, ისევე ახალგაზრდებში და დიდებში, ისინი დიდ ენერგიას დებენ, რომ ზუსტად აი ამას ჩვენ რასაც ვსაუბრობ და რა კითხოს და მის აი ამას გაეცეს ბოლომდე პასუხი. ყველაფერს აკეთებენ. ყველანაირ ესე ვთქვათ ხერხს ცდილობენ, რომ ეს ბავშვები იყვნენ უზრუნო ყოფილი კი მანოებით, ზბორებით, შეკრებებით. და ასე შემდეგ. დანარჩენი ახლა ინვესტიციების ჩადება ეს უფრო ჩვენ წინა
კროვი ყავით ამისენ მაშინაც ვისაუბრეთ ეს უნდა როგორც პატარა ქვეყანა ეს არ არის დიდი ქვეყანა და არ აქვს ჩვენ იმდენი რესურსი როგორც აზერბაიჯანს რომ ჩაზდოს იმ ხელა ინვესტიცია რომ მთელი ნაკრებები არა მარტო ძიუდოსი სხვადასხვა ნაკრებები დააფინანსოს აქ მე ესე ვფიქრობ რომ შეიძლება იყოს ძიუდოში კომპეტენტური ადამიანი რომელიც დააფინანსებს მაგრამ მე უკვე ჩნდება სხვა კითხვები და სხვებსაც უნდა და არ გამოდის მე ესე ვფიქრობ ჩემი აზრით ესეა მაგრამ მე მაინც იმ აზრზე ვარ რომ უნდა მეტი უნდა მოინდომოს სახელმწიფომ და ის სპორტი რომელიც რასაც ძიუდო ქვია და რასაც ჭიდაობა ქვია ეს კლასიკური იქნება თავისუფალი რომელიც დიდი წარმატებები გვაქვს აი მართლაც იმის ხარჯზე რო აი ეს აი რო ვთქვა რომ სხვა ქვეყნებს რო შევედა რო თარაფრის ხარჯზე გამოდის იმიტომ რომ ძალიან დიდი ახებსდებენ თუნდაც აზერბაიჯანელები და სხვაებიც რო თქვა და მაინც ესე უნკლავდებით და ტოლს არ უდებთ თუნდაც აი რამდენიმე წლის მაგალითია გავიხსენოთ ნაკრებს თქვა ცივ დარბაში უწევდა ზოგჯერ კიდე საერთოდ დარბაზი არ ქონდა და ამ ფონზე ევროპის ჩემპიონები ხშირად მსოფლიოს პრიზიორები მსოფლიოს ჩემპიონები ხდებოდნენ და აი ზუსტად ამიტომ მინდა თქვა რომ თუ აღიარებთ ნომერ პირველ სახეობაში დაობას თქვა სპორტის სახეობა საქართველოში ალბათ კარგი იქნება თუ მეტყურადღებას უკვე აი ლუკას მაგალიძე მინდა თქვა ახალგაზრდებს ჭაბუკებს დაუთმოთ და იმ შედეგს მერე მივიღებ ყველა ერთად მომავალი თაობა მთავარი კი დიდები რაზე ლაპარაკი ისინი ძალიან დიდი შრომა აქვს უკვე მაჩადებული მართლაც აი არაფრი და რომ მოვიდნენ შენ კარგად იცი ჩვენი პირობები დარბაზის ეხლაც მე თვითონ ესე ჩვენ მე მადლობა მინდა ადგილობრივ ხელისუფლებას მოუხადო გუბერნიას და გამგეობას ჩვენ დაგვაჯილდოვეს ჩვენ ეს სოფლის მონაწილეები და ჩვენ პირადი მწვრთნელები საპატიო სიგელებით მაგრამ იქაც ვთქვი და აქაც ვიმეორებ რომ უნდა მიეხედოს იმ ელემენტარულს მაინც რომ დარბაში ახლა რო შემოხვიდე იატაკი გვენგრევა კი ის სიმძიმეები ზედ ესე ვთქვა თუხეშად ზედ გვაყრია არის იმის საშუალება არ არის ესე ახებთან დაკავშირებული რომ არც ვითხოვთ ისეთ რაღაცას რომ ეს შეუძლებელი იყოს ჩემი აზრით უნდა შეიქმნას რაღაც კომისია რომელიც ჩამოაყალიბებს შევა დაწერს პასი და პროცენტ რა ეს არის ეს საჭირო აღარ უნდა იმას გადადება აღარ უნდა იმას არჩევნები აღარ უნდა არის მე ესე ვფიქრობ იმის საშუალება და ის თანხები არ აღემატება იმას რომ ჩვენ ხوار ვკითხოთ რომ ახალი დარბაზი აგუშენ რაღაც პატარა ხელი შევლება უნდა რომ ბიჭებმა იგზონ თავი კომფორტულად ჩვენ ახლა თუ იმას გადავხედავთ რომ აი ჩვენი ბიჭები ისინი რომ მაშინ საერთოდ არაფერი ქონდათ და მასაიდან როდესაც ხომ უნდა განვითარდეთ აბა სხვა ქვეყნებში აბა იაპონიაში ჩადი აი ზუსტად ეგ მინდა აბა გერმანიაში ჩადი აბა საფრანგეთში ჩადი იქ რა ვიცი მე აი ისინი როგორ დებს ეს ესია და ალბათ მე ვფიქრობ რომ უნდა გამოვივიდეთ იმ ჩიხიდან რომ ჩვენ აი მეტი არ უნდა ქართულს რატო არ უნდა მეტი კომფორტიც უნდა და მეტი ყურადღებაც უნდა და ყველაფერი უნდა იმ სპორტსმენს რომ დღეს როგორ სხვა ვითარდება ისე შენც უნდა განვითარდე. ჩემი აზრი ესეა. კი, პროგრესირებადი სპორტის სახეობა, თუ არ განვითარდი, თუ არ მიხვედი იმ კონდიციებამდე, მე ძნელია შედეგზე ფიქრის და ლაპარაკის ლუკას აზრით საინტერესოა ამ საკითხთან დაკავშირებით. ლუკა, შენ როგორ ფიქრობ, რამდენად საჭიროა თქვა, შენ ჭაბუკები გამოიარე, ახლა უკვე ახალგაზრდებში ხარ და სამომავლოდ დიდებში უნდა გადახვიდე. რამდენად გაქვს იმის ასე ვთქვათ შეხედულება, მსგავსი შეხედულება რომ უნდა გაიზარდოს, თქვათ დაინტერესება თუნდაც შეკრებების მხრივ, თუნდაც საერთაშორისო შეჯიბრებების პრაქტიკების რამდენად გაქვთ ამის დანაკლისი აი ახალგაზრდებში, ასევე ჭაბუკებში. კი, უნდა გაიზარდოს და უკვე გაზრდილიც არის და უკვე მოდის ეს ტენდენცია, რომ აი მაგალითად ახალგაზრდები უკვე წელს იაპონიაში ვიყავით შეკრებაზე და რა თქმა უნდა დიდი გამოცდილება მივიღეთ და რა თქმა უნდა ეს რო გაიზდება და უფრო ჭაბუკებიც რო წავლენ და მერე კიდე და კიდე მეტი წარმატება წარმოვა და გაიზრდებიან შედეგი დიახ. ბატონ ნიკო, არაერთხელ გვისაუბრია თქვა იმ პერსპექტიულ თაობაზე, არა მარტო ახალგაზრდებზე, ასევე ჭაბუკებზე. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე ახალგაზრდებზე უნდა ვთქვა, ვისაც უკვე კიდევ აქვს დრო, თქვა ერთი წელი მაინც, რომ ახალგაზრდებში თავისი პოტენციალი გამოამჟღავნოს, ვინ არიან ეს ბიჭები, რამდენად გვაქვს შანსი იმისა, რომ შემდგომში უკვე თქვა 3 და 4 ძიუდოისტით დაკომპლექტდეს საქართველოს ნაკრები, ასევე ჭაბუკებშიც თქვა ორი ოდესი თქვით, რამდენად არის ის რესურსი, რომ ნაკრები შეავსოს როგორც ყოველთვის გორის გურამ ვაპიტაშვილის სახელობის ძიუდო სკოლა. გიორგი, როგორი სიტუაციაა ახლა? მე არ მინდა ვიღაც გამომჩეს ახალგაზრდებში. მე ისევ ამ
წლევანდელი საქართველოსთან გადმოსახედიდან ვისაუბრებ, იმიტომ რომ მომავალები კი მოდიან, აი ბიჭები რომლებსაც აქვთ ერთი ნაბიჯი აკლიათ, რომ ახალგაზრდებში არამ თუ თავის ასაკში, არამედ 2 წლის დიდებში, 3 წლის უფროსებში დაიმკვიდრონ ძირითად ნაკრებში, ნუ როგორც ლუკამ დიდების ნაკრებში, როგორც ბეგლარიშვილმა დიდების ნაკრებში, ნოზაძემ 23 წლამდე საქართველოს მოიგო, აგერ ნადირაძე ლაშა ყვავს, აი ეს ბიჭები არიან ის თაობა, რომლებიც ხო არ ერჩება კიდე ისეთი ჩვენი ბიჭები ვინც არიან. Ну, а ეს ფეხდაფეხ რომ მოздеვენ რა ამ ბიჭებს და ძალიან პერსპექტიული ბიჭები არიან ესენი და ჩვენ იმედი გვაქვს რომ იქნება შედეგი და ეს ბიჭები ზუსტად იმ ჭაბუკებზე რომ მითხარით, ეხლა ჩვენ მქონდა წელს ჩავარდნა. არის ხოლმე პერიოდები, როდესაც უკუსლას ვეძახით რა, უგან მიდის, ან წამოვიდა ახალგაზრდები, ან დიდები, იმან დაჩაგრა ახალგაზრდები. როტაცია კი იწლება. და არის ესეთი რაღაცეები და ეს მოგვივიდა წელს და იმედია რომ დიდი შრომის ხარჯზე წელს უკვე ახალგაზრდებშიც და ჭაბუკებშიც უკეთეს შედეგი გვექნება. ასევე დიდებშიც. Ну, რა თქმა უნდა, დიდებში და თუ იქნება უფრო მეტი ყურადღება, უფრო მეტი ფინანსები თუ იქნება ჩადებული ძიუდოში ჩვენ ყველა სკოლაში არ აქვს მნიშვნელობა, რაც არის გორში სკოლები, უნდა იყოს, რომ განვითარდეს კონკურენცია, იყოს საღი, ჯანსაღი და იყოს ერთმანეთში კომუნიკაცია, გადასვლა, გადმოსვლები და ამას უნდა გაეწიოს ორგანიზება, კი გვეხმარება სპორტული ცენტრი ამაში, რომ ესე იგი მარშრუტით მივდივართ ხოლმე ხშირად, ხანჩემი მანქანით ჩავსხავ ბიჭებს, წავიყვან და ესე უნდა ეწვალო, რომ რაღაცას მიაღწიო რა. ჩვენ აქვე ჩვენს მაყურებელს ვეტყვი, რომ მომავალ გადაცემაში დიდი ალბათობით ვაჟა მარგველაშვილი მსოფლიოს პრიზიორი და ევროპის ჩემპიონი გვეყოლება სტუმრად და ასევე მეორე გადაცემაზე ძიუდოზე ვისაუბრებთ აუცილებლად. მანამდე საინტერესოა ლუკას სამომავლო გეგმები, რა უწევს წინ, რა ისთვის ემზადება და რა მიზნები აქვს. სამომავლო გეგმებში შედის მსოფლიო ჩემპიონატი ერთ თვეში ჩატარდება ხორვატიაში. საგრებში და ახლა იმისთვის დავიწყოთ სადებას და ახლა ევროპის ჩემპიონატი ერთგვარი ტრამპლინი იყო და მივდივართ მსოფლიოს და მთელი სამართლით. და იმედია მედლის სიმცაც შეცვლი ვერცხლით ოქროთ, ხო? შეესწრო, შანსები აქვს. დიახ. ბატონო ნიკო, სკოლის სამომავლო გეგმები ცხადი ალბათ მსოფლიო ჩემპიონატი იქნება თქვენი სამომავლო გეგმაც და რომ შევაჯამოთ ოახლოესი 2-3 თვის მანძილზე რა შეჯიბრებებში მოგიწევთ ჩართვა და რამდენად არის შანსი იმისა თქვენზე უკეთ ვერავინ შეაფასებს, რამდენად არის შანსი იმისა რომ ჩემპიონები, ვიცე ჩემპიონები, ასევე პრიზიორები მივიღოთ სხვადასხვა ტურნირში. რა თქმა უნდა, შანსი ძალიან დიდი გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ სკოლას აქვს ძალიან დიდი ასე ვთქვათ ფესვები უკვე გადგმული როგორც შიდა სკოლაში და კუხნაში, ასე ვთქვათ, ისე გარეთა მთელი ევროპა ხსნავს თითქმის. მთელი ევროპა ჩამოდის ჩვენთან, გადის შეკრებებს, კარგად გვიცნობენ უკვე და ეს ჩვენი ბიჭები, ხო ჩვენ ვერ მივდივართ იქ, იმიტომ რომ ფინანსებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ის ბიჭები, რომლებიც მონდომებულები არიან და მართლაც იმედი გვაქვს იმათი, რომ როგორც ჭაბუკებში, როგორც ახალგაზრდებში და როგორც დიდებში აუცილებლად შედეგი იქნება საქართველოსებზე ყველა ასაკში, შემდგომ ტურნირებზე, რა თქმა უნდა და რა ვიცი, დანარჩენი ახლა დრო გვიჩვენებს, უნდა ვიშრომოთ ჩვენც და მივხედოთ ამ ბავშვებს და უნდა დაუდგეთ გვერდში და როგორც ისინი, ისე ჩვენ უნდა ჩავერთოთ ამ ყველაფერში და პირველი შეჯიბრი რაც შეეხება მეგონი ამ შაბათ კვირას არის საკლუბო ჩემპიონატი დიდებში, სამ შეხვედრას იჭიდებს ყველა გუნდის წარმომადგენელი, შემდგომ იქნება 23 წლამდე შესარჩევი ოქტომბერში და ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი ალბათ ეს დიდების იქნება ეტაპი და მე შემდგომ უკვე ახალგაზრდები თებერვალი, მარტი, ეს უკვე აპრილი უკვე ჩაერთვებიან როგორც ჭაბუკები, ისე ახალგაზრდები და დრო გაქვს საკმარისი იმისთვის რომ მივიდეთ იქამდე კარგად, მოემზადოთ ტრამვების გარეშე, გაციების გარეშე, რა თქმა უნდა და დანარჩენი ნახოთ. დარწმუნებული ვარ, შედეგებს გაუმჯობესებთ. კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ განმეორდები ვართ თქვენგან და უფრო და უფრო მეცველით და დარწმუნებული ვარ, ეს შედეგიც უფრო
კარგი და უფრო მეტი დაიდება თქვენგან. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ლუკა, კიდევ ერთხელ გილოცავ წარმატება, შემდგომში ოქრო მოგველოცოს, რაც განაცემის დასაწყისში დავაანონსე, ოლიმპიადის ოქრო მოგველოცოს. თქვენ კი ძვირფასო ტელემაყურებელო, მადლობა იმისთვის, რომ გვიყურეთ. ჩვენ მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდით.